მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ისევ ვაგრძელებ ქსოვის ვიდეოების ჩაწერას. ესე იგი, დღეს მინდა გაჩვენოთ, თუ როგორი ქსოვება ჟაკარდი, აი მაგალითად სამფერში. მოვქსოვოთ რამდენიმე რიგი, ჩვეულებრივი ნაქსოვი. წაღმა უკუღმა, ეს იგი წაღმა თვლებით იყოს წაღმა მხრიდან, ხოლო უკუღმა თვლები იყოს უკუღმა მხრიდან. ჩვეულებრივი ნაქსოვი სრულიად. ნიმუშისთვის ავიღებ, ეხლა ვეკეთებით. ნიმუშისთვის ავიღებ 30 თვალს. შეგახსენებთ, რომ ვქსოვ ჟაკარდის ორნამენტს. ჯერ უნდა მოვქსოვო რამდენიმე რიგი, მხოლოდ ჩვეულებრივი ნაქსოვით მოვქსოვ რამდენიმე რიგს. და შემდეგ ჩავრთავ ჟაკარდის ორნამენტს. აი მიყურეთ ახლა, რამდენიმე რიგი მოვქსოვე, აი ესეთი ნაქსოვით. აქედან წაღმათვლებიათ, აქედან უკუღმა. ახლა უნდა დავიწყო სხვა ფერის ძაფის ჩართვა. ეს მოხდება ასეთ ნაირად. ჯერ პირველ თვალს მოვქსოვ ისევ ამ ფერით, გადავიტან თვალს, შემდეგ აი ესეთ ნაირად. ინახეთ. აი ესე მოვქსოვე. შემდეგ ნახეთ უყურე ახლა. უყურეთ, აი ქვევით არის, აი აქეთ ამ უკანა მხრიდან არის მეორე ფერი. აი ესე. და ახლა ამ ფერით მოვქსოვ. ერთი ისეთი ფერი, მეორე ასეთი ფერი. შემდეგ გადმოვატრიალებ უკანა მხრიდან, ახლა ისევ მწვანე ფერი. შემდეგ ისევ სტაფილოს ფერი. ისევ სტაფილოს ფერი. ისევ მწვანე ფერი. ნახეთ როგორი გამოდის? აი. ისევ სტაფილოს ფერი. ისევ მწვანე ფერი. და ასე რიგის ბოლომდე. ოღონდ არ დაგავიწყდეთ, რომ აი ამ ძაფების მონაცვლეობის დროს, ხო, არ გაჭიმოთ ნაქსოვი. ანუ რისი თქმა მინდა, აი ეს ძაფი, უკანა ძაფი, არ მოჭიმოთ. ყოველი თვალი უნდა იყოს ზომიერად თავისუფალი, ჩვეულებრივად თავისუფალი, როგორც ჩვეულებრივად გვსოვთ ხოლმე. და უფრო მეტი თავისუფლება არის საჭირო ჟაკარდის ორნამენტის მოქსოვის დროს. ვინაიდან ეს უკან გადადებული ძაფები შეიძლება ხშირად ჭიმავდეს ქსოვას. ამიტომ აკონტროლეთ, რომ არ იყოს გაჭიმული აი უკან გადადებული აი ეს ძაფები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თორემ შემდეგ ნაქსოვი დაკარგავს თავის სახეს და არ იქნება ისეთი ჩაწყობილი თვლები, როგორც უნდა იყოს. აი ესე, ისევ სტაფილოს ფერი. აი ნახეთ რას ვაკეთებ. ვაძლევ საშუალებას, რომ აი გადაიდოს აი ამ თვალზე, ნახეთ. აი ესე. შეგიძლიათ დააფიქსიროთ თითით, რომ აი შემდეგი თვალის მოქსოვის დროს არ ხდებოდეს მოჭიმვა უკან გადადებული ძაფის. აი ესეთნაირად. ისევ სტაფილოს ფერი. ინახეთ. აი, ვაძლევ საშუალებას, რომ თავისუფლად იყოს გადადებული. ვაფიქსირებ აი აქ, აი ესე, თუ გინდათ დააფიქსირეთ. აი ესე და გამოქსოვის დროს არ მოჭიმოთ აი ეს ძაფი. აი ესეთნაირად. ესე. ინახეთ. თავისუფლად ვქსოვ.
არც ძალიან ზედმეტად ზედმეტი არ მოგივიდეთ გაფართოება ამ ძაფის და თავისუფლება და არც მოჯიმული. აი ნახეთ. აი როგორი გამოვიდა და მივედით უკვე ბოლომდე და ბოლო თვალსაც მოვხსოვ აი ამ ჩვენი სტაფილოს ფერით. აი ესე მოვხსოვეთ. ეხლა შემოვატრიალებ ამ ნაქსოვს. ესეთნაირად და ეხლა ნახეთ რა ხდება. პირველ თვალს გადავიდა და ვაგრძელებ ჩვეულებრივად ოღონდ ეს აი ამ ძაფების გადადება უკვე ჩემს თვალწინ ხდება, აი აქ, აქვე. ნახეთ ეხლა აი ესე. შემდეგი თვალი მოდის მწვანე. შეგახსენებთ, რომ ძაფები არ უნდა იყოს არც ძალიან მობოშილი, ანუ თავისუფალი და არც ძალიან მოჭიმული. აი ესე, მე გავასწორე და ვქსოვ მწვანე თვალს მწვანე ძაფით. შემდეგ ვანაცვლებ სტაფილოსფერით. აი ესეთნაირად. არ ვჭიმავ ძაფს არავითარ შემთხვევაში. თუ ვთქვათ, დავინახე რომ მოჭიმულია, აი ეს ძაფი, გადადებული ძაფი, აი აქვე გავანთავისუფლებ, აქვე. აი ესე თავისუფლად გადავდო აი ამ შუა ძაფზე და ვსოვ აი ამას, ისე რომ არ ვჭიმავ. აი ესე, ხედავთ? აი ნახეთ როგორი თავისუფლად არის გადადებული აი ეს საფი. შემდეგ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს უნდა დაიმახსოვროთ, რომ არავითარ შემთხვევაში გადადებული ძაფი არ უნდა მოიჭიმოს. აი შემდეგი თვალიც მოვხსოვე თავისუფლად ესე. კიდევ. აი ესე. თან ვაკონტროლებ ყოველ წინა გადადებულ ძაფს, რომ არ იყოს სადმე არც მოჭიმული და არც ძალიან თავისუფალი. აი ნახეთ, აი ასე გამოდის უკანა მხრიდან. აბა ვნახოთ წინა მხრიდან, წაღმა მხრიდან როგორი გამოვიდა. წაღმა მხრიდან გამოვიდა აი ასე. ესე იგი, ჩვენ სქემის მიხედვით უნდა მოვგზავნოთ ორი რიგი, აი ესეთი. ესე იგი, სტაფილოსფერი გრძელდება თუ მწვანე? არა, მწვანე გავაგრძელოთ, მოდით ახლა ჩვენ მწვანე გავაგრძელოთ. პირველ თვალს გადავიდან და ვქსოვ. პირველი თვალი და სულ ყველას ვქსოვ ეხლა მწვანე ფერის ძაფით. როგორც სქემაზეა ისე. მხოლოდ წაღმა თვლებით. ასე რიგის ბოლომდე. ნახეთ უკვე რა ლამაზია. აი შემოვატრიალოთ. უკანა მხრიდან გამოიყურება ასეთნაირად. აი ნახეთ გადადებული გადადებული ძაფები. ისევ მწვანე ფერით ვქსოვთ. ეხლა ვეკითხვით, რამდენი რიგი უნდა მოვქსოვოთ? ორი რიგი უნდა მოვქსოვოთ მხოლოდ მწვანე ძაფით. მოვქსოვ ეხლა ამ მეორე რიგსაც და შევხვდებით შემდეგ. ესეც ასე, მოვქსოვე უკუღმა მხარეც,
გამოვიდა ორი რიგი და ნახეთ როგორი გამოვიდა. გამოდის შვენიერი. მე ძალიან მიყვარს ჟაკარდის უსორი ორნამენტი. შემდეგ ვაგრძელებ ჟაკარდის ორნამენტის ქსოვას. ეხლა ჩვენ უნდა ჩავრთოთ მესამე ფერი. 1, 2 და მესამე ფერი გვჭირდება. პირველ თვალს გადავიტან. ესე. და ეხლა გვჭირდება აი ეს ფერი. აი ეს ფერი უნდა ჩავრთო. აი ესე. და ცოტა მოვჩიმო ეს პირველი მწვანე თვალი, თორე შემდეგ. ესე იგი, არა, უკაცრავად შემეშალა, ჯერ არა. სქემის მიხედვით ჯერ უნდა მოიქსოვოს მწვანე ძაფით. აი, ძალიან დიდი ყურადღება უნდა, ძალიან დიდი. ესე იგი, ვსოვ 1, 2, 3, 4, 5 თვალი, 1, 2, 3, 4 და 5 მწვანე თვალი. შემდეგ ვქსოვ აი ამ ვარდისფერით. ესე. შემდეგ მწვანეთი. მწვანეთი ვქსოვ 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 და 9. და შემდეგ ისე ვარდისფერით. უკვე ძაფის გადადება ვიცით, როგორც უნდა. აი ესე. თავისუფლად ცოტა ოდნავ გავჭიმავ ქსოვილს და გადავდებ ძავს და ვაფიქსირებ თითით, რომ თვალის ამოყვანის დროს ძაფი არ მოიჭიმოს. ესე. შემდეგ მწვანე ძაფი, სად არის? აი, აგერ არის მწვანე ძაფი. და ვაგრძელებ. 1, 2, 3, 4, 5. ესე იგი, რამდენი უნდა მოვქსოვო მე? 4, 5, 6, 7, 8 და 9. ესე იგი, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 და 9. ვარდისფერი ძაფი. ცოტა ოდნავ. აი ესე გავანთავისუფლოთ ნაქსოვი. ვაფიქსირებ თითით და ამოვიყვან თვალს. მწვანე ძაფი. და ასე რიგის ბოლომდე. მწვანე ძაფით ჩავამთავრებ რიგის ბოლომდე. აი ესე გამოიყურება ჩვენი ჟაკარდის უზორი. შემოვატრიალოთ. შემოვატრიალოთ და ეხლა რა ხდება აქ? ეხლა აქ ხდება ასეთი რაღაცა. 1, 2, 3, 4, 5. 1, 2, 3, 4, 5. აი, აქ უნდა ჩავსვათ ვარდისფერი ძაფი. აი ეს. აი ესე, არ მოვჭიმოთ ფრთხილად. ვარდისფერი ძაფით ვქსოვთ ამ თვალს. და შემდეგ მწვანე ძაფით. 1, 2, 3. შემდეგ ისევ ვარდისფერი ძაფით. ერთი, ორი, სამი. და ისევ მწვანე ძაფით.
1 2 3. Შემდეგ ისევ ვარდისფერი ძაფი. ვაფიქსირებ თითით. 1 2 3. აქ ხომ არ შემეშალა ახლა. 1 წამით, არა, არა, აი აქ შეცდომა და უშვიმე უკაცრავად. სქემას არ მივადევნე თვალი და აქ არის ერთი ვარდისფერი და ახლა დანარჩენი მწვანე. დანარჩენი მწვანე 1 2 3 3 ვარდისფერი. 1 2 3. შემდეგ 3 ვარდისფერი, 3 მწვანე. 1 2 3. 3 მწვანე, 3 ვარდისფერი. 1 2 3. 1 2 3. ხომ არ შემეშალა ახლა მე? კი, შემეშალა, იმიტომ რომ აქ უნდა 1. აქ უნდა 1, აი ესე. ეხლა უნდა 3 მწვანე. აი 3 მწვანე, 1 2 3. სქემას უნდა უყუროთ, თვალი არ უნდა მოაშორო სქემას. ესე 1 2 3. აი აქ თვალი დიდი გამოვიდა, ამიტომ ცოტა მოვჭიმოთ ეს ძაფი და გასწორდება. აი ესეთნაირად. და ბოლოს ესე იგი მწვანე ძაფი, მწვანე ძაფი თვამთავრებთ. ეს აქეთ გამოვწიოთ. ესე 1 2 და 3. 1 2 და 3. და აქ ნუ მწვანეთი დავამთავრო თუ კი ამ მიწურულში ნუ ხარ ჩავამატებთ ვარდისფერს. აი ესეთნაირად აბა ვნახოთ ერთი წაღმა მხრიდან როგორ გამოიყურება. წაღმა მხრიდან აი გამოიყურება ასეთნაირად, ნახეთ. ძალიან ლამაზია. შემდეგ აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. შემდეგ ხდება ასეთი რაღაცა. მწვანე ძაფით გვსოთ, სქემას ვუყუროთ და ისე გვსოთ. ესე. ერთი წამით. ჟაკარდის ორნამენტის ქსოვის დროს ძაფებმა იცის ახლართვა და აქაც ყურადღება უნდა გამოიჩინოთ, რომ არაიბლანტოს და არაგებურდოთ ძაფები. ესე იგი, სქემის მიხედვით, აი აქ უწევს ვარდისფერი ძაფი. ვარდისფერი. არა, ერთი წამით. აქ შეცდომა მაქვს დაჭრებული. ეს კარგად, აი აქ ნახეთ, აი კარგად უნდა გადაჯვარედინეს, აი ეს გადაბმის ადგილი, სხვადასხვა ფერის საფების გადაბმის ადგილი. აი 1 2 3 4 და 5. სქემაზედაც ესეა. მოვხსოვეთ 5 ვარდისფერი, შემდეგ გადავდოთ ვარდისფერი და ვხსოვთ 1 მწვანეს. და ვქსოვთ შემდეგ 3 ვარდისფერს. 1 2 და 3. შემდეგ ვქსოვთ ისევ 1 მწვანეს. შეგახსენებთ, არ უნდა იყოს გაჭიმული ნაქსოვი. აი ესე თავისუფლად უნდა გადავდოთ და დავაფიქსიროთ 1 მწვანე.
შემდეგ ისევ ვარდისფერი. ხუთი ვარდისფერი. 1 2 3 4 და 5. შემდეგ მწვანე ისევ. ესე. და ისევ 3 ვარდისფერი. 1 2 და 3. სამი ვარდისფერი, შემდეგ ერთი მწვანე. ერთი მწვანე და ისევ ვარდისფერი. 2 3 4 და 5. ძალიან ლამაზი გამოდის. ძალიან. 1 მწვანე და ერთიც ეს 3 ვარდისფერი და ბოლო მწვანე. აი ეს. ნახეთ რა ლამაზი გამოდის. ნახეთ. უკუღმა მხარემ. უკუღმა მხარემ. ეხლა აქ ჩანს სხვა ფერის ჩართვა კიდევ. ნახეთ, ეხლა სხვა ფერს ვურთავთ ჩვენ. და ეს ფერი იქნება აი ეს. უკვე რთულდება თანდათანობით, მაგრამ სამაგიეროდ საუცხო გამოდის. საუცხო. აი ესეთნაირად. პირველი თვალი წვანე გადავიტანოთ და ჩავურთოთ აი ეს ფერი. ესე იგი ხუთი ვარდისფერი ერთად, სქემაზე არის ხუთი ვარდისფერი ერთად და აი უკუნდა ჩავთოთ. უკუნდა ჩავთოთ ჯერ პირველი მწვანე. მწვანე თვალია პირველი. პირველი მწვანე თვალი. და ვიღებთ აი ამ ფერს. ვიღებთ ამ ფერს. და ვქსოვთ 3. 3 თვალს აი ამ ფერის 3 თვალი. ესე. შემდეგ უნდა ჩავთოთ გართულდა როგორც გითხარით. ქსოვა და უნდა ჩავთოთ ახლა ყვითელი ძაფი. ყვითელი ძაფი. ყვითელი ძაფი უნდა იყოს 2 თვალი, 1 და 2. შემდეგ ისევ იისფერი ძაფი. იისფერი ძაფი უნდა იყოს 1. 1 იისფერი ძაფი. შემდეგ უნდა იყოს ისევ ყვითელი ფერი. ყვითელი უნდა იყოს 2 ისევ. 1 2. შემდეგ იისფერი უნდა იყოს 1 2 3 4 და 5. სქემაზე ასია ნაჩვენები. 1 2 3 4 და 5. შემდეგ მაშემეშალა ახლა 5. შემდეგ ყვითელი უნდა იყოს 2. გადავდოთ ძაფი და ვაფიქსიროთ. 1 2. შემდეგ იისფერი 1. ყვითელი ისევ 2.
ჟაკარდის ორნამენტის მოქსოვის დროს ერთადერთი სირთული რაც არის, ეს არის ზაფების ახლართვა, სხვა არაფერი. 1 და 2 და შემდეგ ისფერი უნდა მოვქსოვოთ. ესე ამით არ შემიშალოს ახლა. ისფერი უნდა მოიქსოვოს 5. 1 2 3 4 და 5. შემდეგ 5 ისფერის შემდეგ უნდა მოიქსოვოს 2 ყვითელი. უნდა მოიქსოვოს 2 ყვითელი. 1 2 ერთიც ისფერი და ისევ 2 ყვითელი. ორი ყვითელი და შემდეგ ისფერით დამთავრდეს ეს რიგი. 1 2 3 4 5 პრინციპში ხო, აი ესე გამოიყურება უკუღმა მხარემ. ჩვენი ჟაკარდის ორნამენტის შემოვატრიალოთ. ნახეთ როგორია. აი ესე გამოიყურება. შემდეგ ახლა რას გვქსოვთ ჩვენ? 2 ისფერი. ორი ისფერი. ერთი ყვითელი. სად არის? აი, ერთი ყვითელი. აი, ნახეთ უკან როგორ ხდება ძაფების აი ესეთი აი ეს გადაგმა. ერთი წამით მე მგონი ეს არც მიჩვენებია, ხო, როგორ ხდება გადაგმა. ანუ ნახეთ. აი, ესე კი არ ხდება. ანუ აი ესე. არამედ აი ეს ყვითელი ძაფი და აი ეს ძაფი, აი ესე უნდა გადაებას ერთმანეთს და ვაგრძელებთ აი ესე ქსოვას. ესე იგი 1 2 ყვითელი. 2 ყვითელი, შემდეგ 3 ისფერი. 3 ისფერი. 1 2 3 2 ყვითელი. 2 ყვითელი. 2 ყვითელი, შემდეგ 1 2 3 4 5. არ შემიშალოს რამე. ერთი წამით, ესე იგი 2 ყვითელი, 1 2 3 4 5 ისფერი. 5 ისფერი რატო უწევს აქ? არა, 3 ისფერი უწევს. 3 ისფერი. 3 ისფერი, ბატონო. 3 ისფერი. 1 2 და 3. შემდეგ ყვითელი ისევ. 1 2 1 ისფერი. 2-ც ყვითელი. არა, 1 ისფერი არა. ყვითელი გავაკეთე. ესე იგი 3 ისფერი. 1 2 და 3.
შემდეგ 2 ყვითელი 1 2 1 2 შემდეგ ასე იგი შემდეგ 3 ისფერი ერთი, ორი, სამი. ორი ყვითელი. სამი იისფერი. ერთი, ორი, სამი. ორი ყვითელი. გავასწოროთ ეს თვალი. ეს თვალი იმიტომ ამოიჩარჩა ასე ძალიან, რომ აქეთკენ ჩვენ ახალი დაწყებული გვაქვს ეს ძაფი. აი ეს ყვითელი ძაფი ახალი ჩართული გვაქვს და იმიტომ ამოიწია ასე. ამიტომ ჩვენ უნდა გავასწოროთ. და ორი ყვითელი. და ისფერით უნდა დავამთავროთ რიგი. აი ეს. აი ესე შემოკარგებო, აი ესე გამოიყურება, ნახეთ რა ლამაზი გამოდის. ნახეთ რა ლამაზია. შემდეგ შემოვატრიალოთ. შემოვატრიალოთ და აბა შემდეგ რას ვაკეთებთ ახლა? შემდეგ ახლა ჩვენ ვაკეთებთ ასეთ რაღაცას. ორი ყვითელი. შემდეგ შემდეგ ორი ყვითელის მერე მოდის 1 2 3 4 5 ისფერი 1 2 3 4 5 5 ისფერი შემდეგ ყვითელი მოდის აი ესე ნახეთ, არ ვჭიმავ ძაფს და ცოტა ოდნავ გავწიე ეს ნაქსოვი და ისე გადავდე ძაფი და ვაფიქსირებ, რომ თვალის ამოღების დროს არ მოიჭიმოს. ორი ყვითელი. ორი ყვითელი და შემდეგ, ესე იგი, მოდის იისფერი, იასამნისფერი, უფრო სწორად იისფერი. მოდის იისფერი, რამდენი ფერი? ერთი წამით 1 ისფერი 1 ისფერი და 2 ყვითელი 1 2 1 2 ყვითელი შემდეგ მოდის 5 ისფერი 1 2 3 4 და 5. შემდეგ ყვითელი ისევ. ერთი, ორი ყვითელი. ისევ 5. არ შემეშალოს თვალში ახლა. ერთი წამით გადავხედო, აბა რა გავაკეთე მე. ესე იგი 5 ისფერი 5 ისფერი ცოტა დავიკარგე. ესე იგი 5 ისფერი 2 ყვითელი 2 ყვითელი 5 ისფერი 2 ყვითელი 1 ისფერი 1 ისფერი 2 ყვითელი და 5 ისფერი 1 2 3 4
ხუთი. ორი ყვითელი. ერთი. ორი. და დავამთავროთ ის ფერით. ერთი და ორი. აი, უკუღმა მხრიდან ასე გამოიყურება, ხოლო კარგი მხრიდან აი ასე გამოიყურება. ჩემო კარგებო, ნახეთ რა ლამაზია. შემდეგ, ესე იგი, შემდეგ ვაკეთებთ ასეთ რაღაცას. ესე იგი, ერთი, ორი, ვსოფ სქემის მიხედვით. და აი ახლა უნდა მოხდეს ჩართვა კიდევ სხვა ფერის. ვაგრძელებთ ქსოვას. სქემის მიხედვით ახლა ჩვენ უნდა დავამატოთ, ესე იგი, 1 ფერი, 2, 3, 4, 5 და მეექვსე ფერი უნდა დავამატოთ. თქვენ წარმოიდგინეთ, მეექვსე ფერი სქემაზე, ესე იგი, წერია ჯერ კიდევ, ესე იგი, ყვითელი თვლები უნდა მოვხსოვოთ, 1, 2 ყვითელი თვალი და აი ამის შემდეგ უნდა ჩავსვათ. ერთი წამი დავითვალო. 7 თვალი 8 სხვა ფერის საფით. მე აი ეს ფერი ავირჩიე. რუხი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი. შვიდი. შემდეგ ისევ ყვითელი ძაფი. ავიღოთ. ეს ოდნავ, ოდნავ გავწიოთ ნაქსოვი და გადავდოთ ქვემოთ. აი ესე დავაფიქსიროთ. ვქსოვთ ორ ყვითელ, ისა სამ ყვითელ თვალს. 1, 2 და 3. სამი. შემდეგ ისევ რუხი ფერის ძაფი ავიღოთ და 7 თვალი მოვქსოვოთ რუხი ფერის ძაფით. 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7. აი მიიღო ასეთი სახე ჩვენმა ჟაკარდმა. და მე ვაგრძელებ დანარჩენ სქემის მიხედვით და შევხვდებით სულ ბოლოს, როცა უკვე მოვქსოვ. ძირითადი პრინციპი უკვე აგიხსენით, როგორც იქსოვება ჟაკარდი. და დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ მოქსოვეთ და მეც ახლა გავაგრძელებ ქსოვას, რომ მოვრჩები ნაქსოვს, ანონიმურს, მერე შევხვდებით ერთმანეთს. აი ესე გამოიყურება ჩვენი ჟაკარდის ორნამენტი, ძალიან ლამაზია. უკვე ვამთავრებ თითქმის. აი ჩვენი ჟაკარდი როგორ გამოიყურება, ჩემო კარგებო. უკვე დავასრულე ნიმუში, შესანიშნავია, ულამაზესია, ეს არის ჩემი უსაყვარლესი ქსოვა საერთოდ. ბავშვის ტანსაცმელისთვის არის ულამაზესი, ბავშვის ჟაკეტებისთვის, პულოვერებისთვის. აი ნახეთ ის ძაფები, რაც გამოვიყენე აი ამ ნაქსოვზე. ამას აგლია ერთი ფერი, მოვიტან ეხლავე იმ ფერსაც. აი ის ფერიც. და ულამაზესია, შეიძლება ითქვას ულამაზესი. უკუღმა პირიდან გამოიყურება ასეთ ნაირად.
თქვენ თვითონაც ხვდებით, ეს არის სამუშაო მხარე. ხოლო ეს არის წაღმა მხარე. არის ძალიან თბილი, ძალიან ლამაზი და ძალიან ორიგინალური. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ფანტაზიით შექმნათ სქემები და მოგსოვოთ. აი ესე ჩემოკარგებო, დღევანდელი ქსოვის გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. მოგსოვეთ ჟაკარდის ორნამენტით ჟაკეტები, პულოვერები და გაახარეთ თქვენი შვილები, შვილიშვილები და საკუთარ თავსაც მოგსოვეთ. დააკომენტარეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი აზრი და ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ მომავალ შეხვედრამდე.